ი ესოს ოჯახი. გალილეაში იესო ქრისტეს მსახურებისას როგორც იუდეველები, ასევე წარმართები მას იუდეველთა მესიად აღიარებდნენ. მაგრამ მათ შორის, ვისაც ამის დაჯერება ყველაზე მეტად უჭირდა, თავად მისი ძმები იყვნენ. წარმოიდგინეთ, ერთ მშვენიერ დღეს თქვენი უფროსი ძმა მოდის შინ და ამბობს: ჩემო ოჯახის წევრებო, შესანიშნავი ახალი ამბავი მაქვს. მე ვარ ქრისტე ცოცხალი ღვთისძე. რას გააკეთებდით? სატელეფონო ცნობარში ფსიქიატრის ტელეფონის ნომერს მოძებნიდით. ხომ ასეა? ის შეცდება თუ არ მოკდება და არ აღდგება სამ დღეში, როგორც თავად თქვა. თუ ეს მოხდება, მაშინ შეიძლება გვერდზე გადავდოთ სატელეფონო ცნობარი და ვირწმუნოთ. სწორედ ასე მოხდა იესოს ძმების შემთხვევაში. მართალი იაკობი. აღდგომის ერთ-ერთი ყველაზე დამაჯერებელი არგუმენტი გახლავთ იაკობის მოქცევა, რომელსაც არ სჯეროდა თავისი ძმის მისი ამ ქვეყნად ცხოვრების განმავლობაში. მაგრამ აღდგომის შემდეგ მას გამოეცხადა იესო და აღარ დარჩა რაიმე ეჭვი. იაკობი გახდა ეკლესიის ხელმძღვანელი და უფრო მეტიც, ახალი აღთქმის ერთ-ერთი წერილის ავტორი. იაკობი ღვთისმოსავი ადამიანი იყო, კარგად ცნობილი იუდეველთა ტაძარში. სინამდვილეში მას იაკობ მართალს უწოდებდნენ, რადგან ის წმინდანის მსგავსი იყო. ის იქცა შესანიშნავ ხიდად იუდაიზმსა და ქრისტიანობას შორის. გადმოცემების მიხედვით მას მეტსახელად ჰქონდა აქლემის მუხლები. ის ისე ხშირად იდგა მუხლებზე, რომ მუხლის თავები გაუუხეშდა. იესოს სიკვდილის შემდეგ მოციქულებმა იაკობი დანიშნეს იერუსალიმის ეკლესიის პირველ ეპისკოპოსად. ის ხელმძღვანელობდა ეკლესიის ისტორიაში გამართულ პირველ საეკლესიო კრებას, რომელზეც მან მიიღო ისტორიული გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ არ შეიძლებოდა გაქრისტიანებული წარმართები იძულებულნი გაეხადათ იუდაიზმზე მოქცეულიყვნენ. სერიოზულად გეუბნებით, იმ კრებას ეს გადაწყვეტილება რომ არ მიეღო, ეჭვი მეპარება გადარჩებოდა საერთოდ ქრისტიანული ეკლესია? იერუსალიმის ეკლესია გადარჩა, მაგრამ იაკობი, ისევე როგორც მისი ძმა იესო, მოკვდა ძალადობრივი სიკვდილით. იაკობს თავისიანად მიიჩნევდნენ როგორც ქრისტიანები, ასევე მღვდლები. წიგნობრები და ფარისევლები ფიქრობდნენ, რომ შეძლებდნენ იაკობის გამოყენებას ქრისტიანობის დისკრიმინაციისათვის. ერთხელ მათ ის ტაძარში მიიყვანეს და მოსთხოვეს იესოს უარყოფა, მაგრამ იაკობმა დაიცვა ქრისტე და ამცნომათ ქრისტეს მომავალი სულიერი მართველობის შესახებ. ამის შემდეგ მათ იაკობი ტაძრის ქიმიდან გადააგდეს. ძირს დაცემული იაკობი მაშინვე არ მომკვდარა, მაშინ ვიღაცამ აიღო სარეცხის საწური ჯოხი და თავში ჩაარტყა. აი ასე მოკლეს იგი საბოლოოდ. ეს ის ადგილია, სადაც იაკობი დაეცა და მოკვდა. იერუსალიმის ეკლესია ხელმძღვანელის გარეშე დარჩა. სწორედ ამიტომ ადგილობრივი მორწმუნეები შეიკრიბნენ ახალი ეპისკოპოსის ასარჩევად და ისევ იესოს ოჯახის მხარდაჭერა გადაწყვიტეს. სიმეონი, კლეოპასზე. ეკლესიის მეორე ეპისკოპოსი გახდა სიმეონი, ან სიმონი. ის იესოს ბიძაშვილი გახდათ. ნება მომეცით აგიხსნათ. იოსებს ჰყავდა ძმა, სახელად კლეოპა, ხოლო კლეოპას ჰყავდა ძე, სახელად სიმეონი. ლუკას სახარებაში კლეოპა წარმოგვიდგება როგორც ერთ-ერთი იმ ორთაგან, რომლებიც იესოსთან ერთად მიდიოდნენ ემაუსისკენ მიმავალ გზაზე. ადრეული ეკლესიის წყაროებში დაწერილია, რომ ეს ადამიანი დურგალ იოსების ძმა იყო. ამერიგად ის იესოს ბიძა გახდათ. კლეოპას ჰყავდა ძე, რომელსაც სახელად სიმეონი ერქვა. ის იესოს ბიძაშვილად ერგებოდა და იერუსალიმის ეკლესიის მეორე ეპისკოპოსი სწორედ ის გახდა. იერუსალიმის ეკლესიის ეპისკოპოსი სიმეონი გახდა 66 წელს. იუდეველთა პირველი ომი რომაელებთან ახალი დაწყებული იყო. ქალაქი ალყაშემორტყმული იყო, როგორც იესო წინასწარმეტყველებდა კიდეც 3000 წლით ადრე. და როცა იხილავთ იერუსალიმს, ლაშქრით გარშემორტყმულს, მაშინ იცოდეთ, რომ მოახლოვდა მისი აოხრება. მაშინ იუდეაში მყოფნი მთებში გაიხიზნონ, ვინც იერუსალიმშია გარეთ გავიდეს, ვინც სოფლად არის, ნუ გარშევა მასში. სიმეონს ახსოვდა თავისი ბიძაშვილის სიტყვები და შესაფერის დროს ელოდა, რომ ქალაქი დაეტოვებინა. 66 წლის ნოემბერი. ნოემბერში რომაულმა ჯარმა გაურკვეველ მიზეზთა გამო რამდენიმე კვირით დატოვა იერუსალიმის შემოგარენი. მოგვიანებით ამ სამხედრო შეცდომას ისტორიკოსებმა კატასტროფული უწოდეს. მაგრამ სიმეონისთვის ეს ეგრეთ წოდებული კატასტროფა სასწაული იყო. მან საკუთარი სამწყსო დაარწმუნა, რომ იერუსალიმიდან გაქცეულიყვნენ. მათაც დატოვეს ქალაქი და მხოლოდ ტანსაცმლის წაღება მოახერხეს. სიმეონმა ისინი უსაფრთხო ადგილას წაიყვანა წარმართულ ქალაქ პელაში, თანამედროვე იორდანიის მთებში. ჩვენ არ ვიცით, რატომ შეაჩერა მან არჩევანი პელაზე.
ეს ქალაქი მდინარე იორდანეს გაღვამდებარეობდა და ძირითადად წარმართებით იყო დასახლებული. სწორედ ამიტომ სრულიად ლოგიკურია ასეთ ადგილზე თავშესაფრის ძებნა, თუ გინდათ რომ იერუსალიმის მესვეურების კონტროლს აარიდოთ თავი. მომდევნო 4 წლის განმავლობაში სიმეონი და მისი სამწყსო მშვიდად ცხოვრობდნენ პელაში, მაშინ როცა იერუსალიმში რომაელებმა მილიონზე მეტი ებრაელი ამოხოცეს, ხოლო 97,000 კი მონებად წაასხეს. ომის დასრულების შემდეგ ბევრი მორწმუნე დაბრუნდა იერუსალიმში და დასახლდნენ აქ, სიონის მთაზე. იმ ადგილთან ახლოს, სადაც მათ პირველად მიიღეს სულიწმინდა და სადაც იესომ ჩაატარა უკანასკნელი სერობა თავის მოწაფეებთან ერთად. მათ ქრისტიანული სინაგოგის იდეა განახორციელეს იქ, სადაც ადრეს ამარხი იყო. სიმეონი ქრისტიანული თემის წინამძღვარი იყო 6 წლამდე მანამ, სანამ ის დააპატიმრეს და აწამეს რომაელებმა. საბოლოოდ კი ჯვარს აცვეს იესოს მსგავსად. სიმეონი 120 წლის იყო. რამდენიმე ათეული წლით ადრე ამ ამბებამდე, იესოს კიდევ ორმა ნათესავმა მიიპყრო რომის იმპერატორის დომიციანეს ყურადღება, რომელიც ისტორიაში ქრისტიანების ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი მდევნელი იყო. იუდას შვილიშვილები. ფიქრობ, უკანასკნელი ისტორიული ცნობები იესოს ოჯახის რომელიმე წევრის შესახებ შეეხება იუდას შვილიშვილებს. როგორც გახსოვთ, იუდა გახდა იესოს ერთ-ერთი ძმა. იუდას ძეს, რომლის სახელიც უცნობია ჩვენთვის, ჰყავდა ვაჟები. ისინი დააპატიმრეს და წარუდგინეს იმპერატორ დომიციანეს რომში, ვინაიდან ისინი დავითის სახლიდან იყვნენ და შესაბამისად იუდეველთა სამეფო დინასტიის წარმომადგენლები, რომლებსაც შეიძლება პრეტენზია ჰქონოდა სამეფო ტახტზე. წარსულში თავად იესო წინასწარმეტყველებდა, რომ მისი სახელის მორწმუნეებს განდევნიდნენ. მეფეთა და განმგებელთა წინაშე მიგიყვანენ ჩემი სახელის გამო. ეს გეკნებათ თქვენ და დასამოწმებლად. ეს კარგად ახსოვდათ იუდას შვილიშვილებს და ამიტომ გაბედულად შევიდნენ რომში. ისინი დომიციანეს სასახლეში მიიყვანეს. იმპერატორმა მათ ბევრი შეკითხვა დაუსვა. მათ გაცემულ პასუხებზე იყო მათივე სიცოცხლე დამოკიდებული. მომიყევით იმ ქრისტეს სამეფოს შესახებ. მან მათ იესოს სამეფოს შესახებ კითხა და იმითაც დაინტერესდა, როდის დამყარდებოდა იგი. ძმებმა მიუგეს, რომ ეს ზეციური სამეფო იყო და არა ამქვეყნიური. დომიციანე ძმებს მათი წარმომავლობის შესახებ ეკითხებოდა. ისინი გლეხები იყვნენ და სასოფლო სამეურნეო სამუშაოებს ეწეოდნენ. ჰქონდათ მიწის პატარა ნაკვეთი. ძმებმა იმპერატორს უჩვენეს შრომით გაუხეშებული ხელები და დომიციანემაც იფიქრა, რომ ისინი არ ჰგავდნენ სამეფო დინასტიის წარმომადგენლებს. წაიყვანეთ. ისინი ჩემთვის საფრთხეს არ წარმოადგენენ. იუდას შვილიშვილების გაშვების შემდეგ იმპერატორმა შეწყვიტა ეკლესიის დევნა. შემდეგ ძმები წმინდა მიწაზე დაბრუნდნენ, სადაც ისინი დიდად დააფასეს იმის გამო, რომ მათ იმპერატორის წინ დაამოწმეს ქრისტეს შესახებ. მათ უწოდებდნენ დესპოზინებს, რაც ბერძნულად ნიშნავს უფლის კუთვნილებას. ამის შემდეგ ისინი კიდევ უფრო მეტად დააფასეს ეკლესიაში. რამდენიმე წლის შემდეგ ძმები მოწამეობრივი სიკვდილით დაიხოცნენ იმპერატორ ტრაიანეს დროს. მომდევნო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში იესოს ოჯახის წევრები აგრძელებდნენ იერუსალიმის ეკლესიის ხელმძღვანელობას. მათ შესახებ არაფერია ცნობილი, გარდა მათი სახელებისა, რომლებიც ადრეული ეკლესიის ცნობებშია შემონახული. იესოს უკანასკნელი ჩვენთვის ცნობილი ნათესავი გახლდათ იუდა კირიაკოსი. ეს ბერძნული სახელია და ნიშნავს ქრისტეს იუდას. ის იყო იესოს ძმის იუდას შვილთა შვილი და იერუსალიმის ეკლესიის უკანასკნელი ებრაელი ეპისკოპოსი. 120 წელს იმპერატორმა ადრიანემ იერუსალიმი მიწასთან გაასწორა და მის ნანგრევებზე ააგო ახალი ქალაქი რომაული ღმერთის იუპიტერის სახელზე. იესოს ოჯახის წევრების შესახებ დოკუმენტები დაიკარგა ძველ ქალაქ იერუსალიმთან ერთად. ამის შემდეგ კვალი იკარგება, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იესოს ნათესავები არ დარჩენია. უბრალოდ ჩვენ ხელთ არ გვაქვს ცნობები მათ შესახებ. იესოს ოჯახის მემკვიდრეობა დღესაც ცოცხალია. მის ძმათაგან ორი, ახალი აღთქმის ორი წერილის ავტორია. სულ მცირე მისი ხუთი ნათესავი რწმენისთვის დაიხოცნენ. ისინი ღვთისმოსავი იუდეველები იყვნენ, რომლებიც ისტორიაში პირველი ქრისტიანი ეპისკოპოსები გახდნენ და იერუსალიმის ადრექრისტიანულ ეკლესიას ხელმძღვანელობდნენ.
იქიდან გავრცელდა იესოს ოჯახის წევრების სიტყვები ქვეყნის კიდემდე. დღეს მსოფლიოში 2 მილიარდ 250 მილიონი ქრისტიანია. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა, რაც კი ოდესმე მომხდარა ჩვენს პლანეტაზე.